თოთხმეტიდან თვრამეტ წლამდე არასრულწლოვან პაციენტებს, რომელიც ექიმს HIV ინფექციის შიდსის დიაგნოსტიკის მიზნით მიმართავს, უფლება ექნება ტესტირება მშობლის ან კანონიერი წარმომადგენლის თანხმობის გარეშე ჩაიტაროს. აღნიშნულს პაციენტის უფლებების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები ითვალისწინებს. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის ცენტრში ცვლილებების დადებითად აფასებენ და თვლიან, რომ სიახლე ხელს შეუწყობს ინფიცირებულ პირთა გამოვლენას. ცენტრის ხელმძღვანელის ჩუქია გიორგელაშვილის ინფორმაციით, კახეთის რაიონებიდან HIV ინფექციის შემთხვევებით ახმეტა ლიდერობს, ხოლო თელავი მეორე ადგილს იკავებს. მოქმედი კანონმდებლობის თანახმად აღნიშნული ასაკის პირებისთვის სამედიცინო სერვისით სარგებლობა მშობლის თანხმობის აუცილებლობას ითვალისწინებს. ყველა შეთანხმდა იმაზე, რომ ეს აუცილებელიც იყო და ძალიან კარგიც მოხდა, რომ სულობა შევიდა. ალბათ იმ კუთხით ვთვლით, რომ არის რაღაც მომენტები ბავშვმა ვერ გაუმხილოს. შობელს რაღაც სარისკო ქცევა თავისი და გაუმხილოს, თქვა, მაგალითად მივიდეს იგივე ლაბორატორიაში და ანონიმურად გაიკეთოს კვლევა. ეს ყველა თანამშრომელი, ვინც ამ პროგრამაშია და საერთოდ შიდსის კვლევაზე, ყველა ტრენინგებია გავლილი, როგორ უნდა მოხდეს ადვოკატირება ამ პიროვნების კონსულტირება, უბრალოდ რომ ვთქვა.